მოგესალმებით, პატიცემლოტელი მაყურებლებო. დღეს გვაქვს მორიგი მე-11 გადაცემა ზაროლოგიის შესახებ. მე ვარ ნინო მრელაშვილი, ზაროლოგი. და ვეხმარები ადამიანებს ზაროლოგიის კუთხიდან გამომდინარე, ზაროლოგიის ცოდნიდან და უნარებიდან გამომდინარე, მათი ჭეშმარიტი პოტენციალის გახსნაში, გამოვლენასა და გამოყენებაში. დღეს გვექნება მინდა გესაუბროთ კულტურის შესახებ. ადამიანები ვართ შემოქმედი არსებები, შემოქმედების უნარის და მარცვალის მატარებელი, უფლის მარცვლის შემოქმედის უნარის მატარებელი არსებები და ჩვენი შემოქმედება სხვადასხვა კულტურული გამოვლინებებით ხდება და ადამიანებმა და კაცობრიობამ უამრავი კულტურული მემკვიდრეობა დააგროვა. იქნება ეს კულტურის საკითხში სხვადასხვა კუთხით, იქნება ეს ხელოვნების საკითხში, იქნება ეს საერთოდ სოციალურ ცხოვრებაში, თუ არქიტექტურა, თუ განათლება, თუ აი უამრავი კუთხით ჩვენ ამას არ შევეხებით. ეს სპეციალისტების საქმეა, ამის შესახებ ჩვენ ბევრი რამ ყველა ჩვენგანმა ბევრი რამ ვიცით, გაგვიგია. დღეს შევხედოთ კულტურას გაცნობიერების კუთხით. შეგახსენებთ, რომ გაცნობიერება ზაროლოგიის მხრიდან თუ დავინახავთ, ეს არის ანალიზი, ეს არის დანახვა, მიმღებლობა და ტრანსფორმაცია. ოღონდ ჩვენ ვმუშაობთ ნეგატივის ტრანსფორმაციაზე, ანუ ნეგატიური მდგომარეობების, ქცევების, ფიქრების და გრძნობების ანალიზი, დანახვის მიმღებლობით, მათი წაშლით, ნეგატიური ფორმის წაშლით და შეგახსენებთ, რომ ენერგია თავისთავად ნეიტრალურია და მატერია ნეიტრალურია და მუხტი აქვს ფორმას და გაცნობიერება მოიცავს აი ამ ანალიზს და ტრანსფორმაციას და ტრანსფორმაცია ეს არის ფორმის ცვლილება, ნეგატიური ფორმის ცვლილება პოზიტივში, როცა ენერგია ნეგატიური ფორმიდან გადაედინება პოზიტივში. ამის შესახებ ჩვენ წინა გადაცემებში ვისაუბრეთ, მაგრამ დღეს შეგახსენეთ ეს მექანიზმი როგორ მუშაობს, მაგრამ დღეს შევხედოთ აი ამ გაცნობიერებულობას და ცვლილებებს და კულტურას ზაროლოგიის კუთხით. როდესაც ნეგატივის ტრანსფორმაციას ვახდენთ, გაცნობიერების საშუალებით ხშირ შემთხვევაში გაცნობიერებულობა და გაცნობიერება აღიქმება მიზანმიმართულ და გააზრებულ მუშაობასთან, თუმცა ნამდვილი ჭეშმარიტი გაცნობიერება შიგნით მოიცავს ტრანსფორმაციას, როცა ხდება ნეგატივის გადასვლა პოზიტივში. აი ამ კუთხით შევხედოთ ახლა ჩვენს კულტურას და შევხედოთ ქცევის კულტურას, მოქმედების, მოძრაობის კულტურას უფრო სწორედ. ქცევის კულტურის შესახებ უამრავი ეთიკური ნორმები და უამრავი ნაშრომები და უამრავი პრაქტიკა არსებობს. ჩვენ შევხედოთ მოძრაობის კულტურას, კვების კულტურას და აზროვნების კულტურას და გავაკეთოთ ეს ჭარბი წონის მაგალითზე. შევაერთოთ კომბინაცია, გავაკეთოთ რამოდენიმე საკითხის. აი ჭარბი წონა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რაც ბევრ ჩვენგანს აწუხებს და ძალიან ბევრი მიმართულებით ხდება ჭარბ წონასთან ბრძოლა. თავისთავად ბრძოლა ეს ზაროლოგიისთვის მიუღებელი საკითხია. ბრძოლის ნაცვლად ზაროლოგია განიხილავს გაცნობიერებულობას და ტრანსფორმაციებს. ჭარბ წონას რაც შეეხება, ყველას გვაწუხებს, ახლა მათ შორის მეც. ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც უნდა ჭარბი წონის შეცვლა და ამას ახერხებს გარკვეული მოძრაობის კულტურის საშუალებით და კვების კულტურის საშუალებით. ავიწყოთ კვების კულტურას. უამრავი დიეტები არსებობს, უამრავი მიმართულება არსებობს. ყველამ კარგად ვიცით, ახლა სოციალური ქსელების სავსეა მსგავსი კლიპებით და მსგავსი ინფორმაციით და რჩევებით. ზოგი მიმართავს ამას, ზოგი არ მიმართავს. მე პირადად ძალიან ბევრი ვნახე და გადავწყვიტე დაწყება, დავიწყე და ბოლომდე ვერ გავედი. არის ასევე მოძრაობის კულტურის
მოძრაობის საშუალებით წონისკლების რჩევები, ძალიან ბევრი კლიპები და ახლა ბოლო პერიოდში ძალიან მომეწონა არის ასეთი 3D მოძრაობები, რომელიც დაფუძნებულია ადამიანის ფიზიოლოგიურ მოძრაობებზე, როცა გონება ჩართულია და ბალანსირება ხდება ამ მოძრაობას, ეს არ არის სწრაფი და ძალოვანი ვარჯიშები. ძალიან მომეწონა, გონებით მივიღე, მაგრამ ვერ დავიწყე. მეც მინდა ჩემი ჭაწარბი, ვთვლი რომ ჭარბი წონა მაქვს და მინდა მისი კორექციერება, გონებით მესმის როგორც კვების კულტურის საკითხები, რაც მოდის ჩემამდე, რასაც გვაწვდიან, მოძრაობის კულტურის საკითხები, რაც ჩვენამდე მათ გვაწვდიან, პროფესიულ დონეზეა ნამდვილად ეს გაკეთებული, მაგრამ მე ამას ვერ ვიწყებ და ვერ ვაკეთებ. შეიძლება გეცნობათ ეს მდგომარეობა და შევხედე ამას ზაროლოგიის კუთხით. თუ კვების და მოძრაობის კულტურას საფუძვლად არ დაუდე აზროვნების კულტურა, გაუჭირდება ადამიანს წონაში დაკლება, ან დაიკლებს და წონა ისე უკან დაბრუნდება. ეხლა გეტყვით, რას ნიშნავს აი აზროვნების კულტურა. ყველას გვიცდია დიეტა, ყველას გვიცდია კვების შეზღუდვა, ყველას გვიცდია ვარჯიში იმისათვის, რომ ჩვენთვის სასურველი სხეულის ფორმები მივიღოთ სხვადასხვა ასაკში, სხვადასხვა გზით, სხვადასხვა ფორმით, მაგრამ ზოგთან ეს მუშაობს და ზოგთან არ მუშაობს. რატომ ხდება ასე? არის ასეთი გამამართლებელი საკუთის ესეთი მიდგომა, რომ აი ამ ადამიანს აქვს კარგი ნივთიერებათა ცვლა და ხო არის ადამიანი მიირთმევს სასურველი რაოდენობის საკვეს, რასაც უნდა იმას ჭამს, მაგრამ არ სუქდება. აი მე კიდე შემიძლია ერთი პატარა შოკოლადი შევჭამო და მომენტალურად ვსუქდები. აი ეს მიმართულებაც არის ასეთი ახსნაც არის. ზოგჯერ არის ადამიანი, აი ძალიან დიდ ძალისხმევას გამოიჩენს, დიეტასაც დაიცავს, ივარჯიშებს კიდეც, მაგრამ დაანებებს თავს ამის კეთებას და ისევ იმატებს წონაში. ზოგჯერ არის აი რადიკალური მიმართულებებიც, აი ბარიატრიულ ოპერაციას როცა ეძახიან ადამიანმა, ბევრი რამე სცადა, ვერ მიიღო მისთვის სასურველი შედეგი და გაიკეთა ასეთი ქირურგიული ოპერაცია, კი შედეგი არის, მაგრამ რამდენიმე დღის წინ გადავაწყდი ერთ გოგონას, რომელსაც ეს ოპერაციაც გაკეთებული აქვს, მაგრამ მაინც გასუქდა და აი სასოწარკვეთამდე არის მისულიო. ასეთი შემთხვევები რახამ მესმის და რახამ ხდება და რადგან ასეთი მიდგომები იშვიათ შემთხვევაში მუშაობს და ხშირ შემთხვევაში არ მუშაობს. ბარიატრიაზე არ არის ლაპარაკი, დიეტებზეა და მოძრაობაზეა ლაპარაკი. ამას უდევს საფუძვლად ადამიანის ფსიქიკაში არსებული ეგრეთ წოდებული ქვეცნობიერი პროგრამები. ჭარბი წონა ეს ისეთი საკითხია, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი ფესვი ქვეცნობიერში, ძალიან ბევრი გამოცდილება. არის ზოგიერთი საკითხი, რომელსაც მაგალითად 10 და 15 რაღაცა ფესვს დაამუშავებ და საკითხი სწორდება, მაგრამ ჭარბ წონას ძალიან ბევრი აქვს, მრავალმხრივი აქვს და რამდენიმეს დაგანახებთ ახლა. მე ჩემს მაგალითზე შეიძლება ეს ჩემი პირადი არ იყოს, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე დაგანახებთ ამას. ჭარბი წონის მიზეზი შეიძლება იყოს შიმშილის ფონზე შიმშილიდან გამომდინარე ზედმეტი ჭამა. როცა ზედმეტ საკვებს იღებს ადამიანი, აი ის რომ შიმშილის საშიშროება არის ჩაწერილი ჩვენში და ჩვენ ყოველას გაგვიულია 90-იანი წლები, ჩვენ შობლებს ყოველას გაულია ომიანი ზოგს ბებიას და ბაბუას უმის წლები, კიდევ უფრო წინა პერიოდში ჩვენ გენეტიკური მეხსიერება გვაქვს შიმშილისა, ამიტომ ადამიანი შეიძლება იღებდეს ჭარბ საჭმელს, იმიტომ რომ ქვეცნობიერად მას სიმშილით სიკვდილის ეშინოდეს, ან შიმშილით მშიერე დარჩენის ეშინოდეს. ახლა რამდენიმე წლის წინანდელი ამბებიც რომ გავიხსენოთ, ხომ ჩვენ თვითონ ვაცარიელებდით სასურსათო დახლებს, ხდებოდა საჭირო და არასაჭირო პროდუქტის შესყიდვა იმის შიშით, რომ შეიძლება ეს აღარ ყოფილიყო და მშიერები დარჩენილიყავით. ეს ყველამ გავიარეთ რამდენიმე წლის წინ. და რადგან ადამიანს ეს ქვეცნობიერი შიში აქვს, რომელიც შეიძლება ვერ გააცნობიეროს, თუ
არ ჩაიხედა და არ იმუშავა საკუთარ ქვეცნობიერთან და ჭარბად იღებს საკვებს, ჭამს იმდენს, რამდენიც არ ჭირდებათ, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება მერე ჭარბწონაში გადავიდეს. ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი მიზეზი. მეორე მიზეზი შეიძლება ჭამა ასოცირებული იყოს სიცოცხლესთან. ეს კი ჩემი მაგალითია, როდესაც სუსტი დავიბადე, ვჭამდი კარგად იმ დონეზე, რომ მე შეიძლება უკანამომსლოდა ეს რძე და დედაჩემმა მითხრა, რომ შენ რომ არ გეჭამა, მოხდებოდი. ანუ ჩემთვის ზედმეტი ჭამა სიცოცხლის ტოლფასია. რა თქმა უნდა, ეს მერე დავინახე, გავასწორე, რაღაც კუთხით რეგულირდება ეს, მაგრამ არის ხომ გეუბნებით უამრავი სხვა ფესვიც, რაც ჭარბწონას განაპირობებს ადამიანში. ერთ-ერთი კუთხით, აი ჭარბწონის მიზეზი შეიძლება იყოს ქვეცნობიერი შიშები. შიში ეს ის გრძნობა, რომელმაც შეიძლება მოიცვას ადამიანი, და ბევრი მრავალი სხვა შიშის გამო შეიძლება ადამიანი აახდენდეს ამ შიშის განეიტრალებად საკვების მიღებით, ჭირდება თუ არ ჭირდება ჭამდეს და ესეც ხდებოდეს მიზეზი ჭარბწონის დაგროვების. ან მაგალითად ადამიანი არის დიეტაზე, ეს მახსოვს ჩემი შეგრძნებები, როდესაც ვიყავ ერთ-ერთ დიეტაზე, აი იყო ცილოვა ქულების დიეტა, სადაც ნახშირწყლები და ხილი უნდა გამორიცხულიყო. კი ვაკეთებდი ამას, წონაში მიდიოდა, მაგრამ ჩემში იყო ესეთი შიშები, რომ ვაიმე, მე ვიტამინებს არ ვიღებ, რახამ ხილს არ ვიღებ, ვიტამინს არ ვიღებ. იყო ფიქრი ასეთი, რომ მე ეხლა აი ეს ხილი თუ არ შევჭამ, მოილევა ეს ხილი და მე მომავალ წლამდე ამას ვეღარ შევჭამ. ნახეთ, როდესაც ადამიანი დიეტის სახით არეგულირებს თავის წონას, დგას ამ დიეტაზე, გარეგნულად ჩანს ეს კლება ან არ კლება, მაგრამ შიგნით მარტო ამ ადამიანმა იცის რა ფიქრების, რა ნეგატიური ფიქრების და რა ნეგატიური გრძნობების ფონზე ხდება ფიზიკური სხეულის დაკლება, წონის დაკლება ფიზიკური სხეულის. და როდესაც არის შიში, ეს რა თქმა უნდა ფსიქოლოგიური სტრესია, და როდესაც დიეტა მთავრდება, შეიძლება აი ამ სტრესის გასანეიტრალებლად ადამიანმა ისევ ჭამა დაიწყოს და მოიმატოს წონაში. ან აი მეორე უკიდურესობას თუ ავიღებთ, როდესაც არის ზედმეტი სიგამხრე, ანორექსიას რომ ეძახიან, ადამიანი საერთოდ უარ ამბობს კვებაზე და ორგანიზმის გადართვა ხდება ისეთ პროცესებზე, როდესაც როცა ჭამს ადამიანი, ვეღარ ითვისებს, ან დაუშვათ არის ადამიანი დიეტაზე და ფიქრობს, რომ აი ეხლა მე რო ეს ლუკმა შევჭამო, ეს მე მომენტალურად ჩემს ცხიმებში და ჩემს გვერდებში და წელში და ქონებში ჩალაგდება. და ზაროლოგიის კუთხით რომ შევხედოთ და საერთოდაც რომ შევხედოთ, საითაც მივმართავთ ჩვენს ენერგიას და ენერგია გვაქვს გრძნობებში, ფიქრებში, რომელიც შიგნით ადამიანის შიგნით რეალებს და ენერგია მერე გარეთ ფიზიკურად როგორ მოქმედებთ და რა მდგომარეობებში ვართ, ამასაც თავისი ენერგია აქვს. და ჩვენ თუ ნეგატივს ფიქრობთ, ნეგატივს გრძნობთ და ნეგატიურად ვიქცევით, მაგალითად ვარ დიეტაზე, ვარ გაღიზიანებული, ვარ აგრესიული, ეს უკვე გრძნობებია, ვგრძნობ გაღიზიანებას, აგრესიას და მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანი მე მაწუხებს და მე ვიქცევი აგრესიულად, ეს ყველაფერი ნეგატივის გამოვლენაა. მე ჩემი დიეტით ვავნებ როგორც საკუთარ თავს, იმიტომ რომ აი ეს გრძნობები, ფიქრები და ქცევები, რაც ჩამოთვალე, საკმაოდ დაბალი სიხშირეებისაა, ვავნებ საკუთარ თავს და ვავნებ გარემოს. და შეიძლება ჩემი წონაში კლების აი ეს დიეტა იყოს ეფექტური, მაგრამ გაგრძელდეს ძალიან ხანმოკლე იყოს, ვერ შევინარჩუნო, ან შევინარჩუნო და აი ეგრეთ წოდებული გამიფუჭდეს ხასიათი. არის ხოლმე, როდესაც ადამიანი იკლებს წონაში და სახეზე ეტყობა, რომ ნატანჯი სახე აქვს, მე მეტყობოდა სახეზე, როცა ვიყავი დიეტაზე, და როდესაც ეგრეთ წოდებული შიმშილის პროგრამები ამოიწეოდა ჩემში, ან ნაკლები ჭამის პროგრამები ამოიწეოდა ჩემში, და მე ამას ვერ ვაცნობიერებდი. ამიტომ არის
რთული დიეტა გასაკეთებელი, ამიტომ არის რთული წონა შესანარჩუნებელი და ამიტომ არის, რომ ხანგრძლივად არ გრძელდება ხოლმე და შეიძლება წონა უფრო მეტიც დაბრუნდეს. რისი თქმა მინდა, როდესაც ადამიანი დიეტის სახით, ძალიან დიდი კულტურა აი ამ დიეტოლოგიის სახით, მეცნიერული მიდგომებით არის ნუტრიციოლოგია, არის ჰორმონებით, ჰორმონების მოწესრიგებით, წონის მოწესრიგება. მაგრამ თუ აი ამ კვების კულტურა საფუძვლად არ დაუდე ჩემი აზროვნების კულტურა, ანუ გაცნობიერებულობა, მე გამიჭირდება შედეგის მიღწევა, ან შედეგი იქნება ხანმოკლე და მე ვიქნები აი ამ პროცესში მავნე საკუთარი თავისთვის და სხვებისთვის. მავნე რა კუთხით? ბევრ ნეგატივს გაუშვებ სამყაროში და ბევრ ნეგატივში ვიტრიალებ მე თვითონ. ამიტომ არის მნიშვნელოვანი აი წონის რეგულაციის დროს შეხედო ადამიანმა და შევხედო დიეტის დროს მე რას ვგრძნობ, რას ვფიქრობ, ან როგორ ვიქცევი, ან რა სიტუაციებში ვარ. მარტო დიეტის დროს არა, სწორი კვების დროსაც. აი ამ სწორ კვებასაც თავისი მეცნიერება აქვს, საკმაოდ კარგ დონეზია და ძალიან კულტურულ დონეზია ეს აყვანილი, მაგრამ თუ ამას აზროვნების კულტურას, მე ამას აზროვნების კულტურას ვეძახი, როცა ადამიანს შეუძლია საკუთარი ფიქრების, გრძნობების, მდგომარეობების და ქცევების დანახვა, ანალიზი და ნეგატივის ტრანსფორმაცია პოზიტივში, თუ ჩვენ ამას დაუდებთ, ჩვენი კვების კულტურა ძალიან ეფექტური იქნება, ეს იქნება აი ფუნდამენტალურად შედეგიანი. იგივე შეეხება მოძრაობის კულტურასაც, იმიტომ რომ წონის კლების შემთხვევაში სპეციალისტები გვირჩევენ მოძრაობას, ვარჯიშების კეთებას. მეც როგორც რეაბილიტაციის დიდი გამოცდილების ადამიანს მაქვს მოძრაობის კულტურის ფასეულობის შეგრძნება. მრავალი წლის წინ მე თვითონ მოძრაობის საშუალებით მივაღწია და კვების საშუალებით მივაღწია სასურველ შედეგს, მაგრამ ამას აქში ეს ეხლა მოძრაობა მეზარება. ვიცი, მაგრამ არ ვაკეთებ. აქ გასათვალისწინებელია ადამიანის ასაკი და ასაკობრივი პროგრამები მოძრაობასთან დაკავშირებით. თუ 40 წლამდე მოძრაობა თუ უფრო აქტიური მქონდა და უფრო ნებისყოფით შემეძლო აი ამ მოძრაობის კეთება, დიდი ძალისხმევა არ მჭირდებოდა, ნივთიერებათაც სულაც სხვა იყო. ახლა 50 წლის ზემოთ მე არ მაქვს ქვეცნობიერში გამოცდილება იმისა, რომ 50 წლის ზემოთ ქალი მოძრაობით ახდენს საკუთარი სხეულის კორექციას. ჩემს გვარში 50 წლის ზემოთ მე არ მახსოვს, არ მინახავს, რომ ქალები ვარჯიშობდნენ, ან რაღაც სპეციალურ მოძრაობებს აკეთებდნენ იმისთვის, მიზანმიმართულად ვარჯიშობდნენ, რომ წონაში დაეკლოთ. ან ვარჯიში აღქმულია ძალიან დიდ ფიზიკურ დატვირთვასთან, აი ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაო, ძალიან უნდა გავიოფლო, ძალიან უნდა დავიღალო, ძალიან უნდა მეტკინოს კუნთები. აი მოძრაობასთან დაკავშირებით ეს ნეგატიური გამოცდილებები გვაქვს და მე შევძლებ უკვე კვებასთან ერთად მივახმარო ჩემს ხელს და დავიკლო წონაში. მოძრაობის კულტურაც ფიზიკურ სამყაროში დიდი გვაქვს, მაგრამ ქვეცნობიერში გვაქვს შესაძლო შესაბამისი ნეგატიური პროგრამები, რაც მოძრაობაში გვიშლის ხელს, ან გვეზარება, ან გვაფერხებს, რომ არ ავდგეთ და არ ვივარჯიშოთ. და ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ პროგრამების ნახვა. ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, მე მქონდა აი ეს მდგომარეობა, რომ დავიწყებდი 1-2 დღე ვარჯიშს, ძალიან ეფექტური ვარჯიშებია, ძალიან კარგი ვარჯიშებია, მესამე დღეს თავს ვანებებდი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, აი მრავალი ფაქტორი ფიზიკურ სხეულზე მოქმედებს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია კონდეს წონის კლების პროცესში. როცა კვებას კულტურულად ვახდენთ, მოძრაობაც დალაგებული გვაქვს და პროფესიულ დონეზე შეგვიძლია გავაკეთოთ, ამას საფუძვლად დაუდოთ აზროვნების კულტურა. და ეს მოიცავს, რა თქმა უნდა, იმ პროგრამების გასწორებას, რაც ხელს გვიშლის
ну ეხლა ამ შემთხვევაში ჩვენ წონის კლებაზე ვლაპარაკობთ, რაც ხელს გვიშლის მომატებულ, ხო, ის საკმარის მოძრაობაში უფრო მეტი ვიმოძრაოთ, უფრო სწორად ვივარჯიშოთ, თუმცა არის ვარჯიშები, რომელსაც შეუძლია მავნებლობის მოტანა, ვიდრე სარგებლობის მოტანა და ამ კუთხით მეცნიერება ვითარდება და ძალიან კარგ ვარჯიშებს შეიძლება წავაწყდეთ და რეკომენდაციებს გავაკეთოთ, მაგრამ კიდევ გიმეორებთ, ამას საფუძვლად უნდა დაუდოთ ქვეცნობიერში კულტურული აზროვნება, ну, კულტურული აზროვნება ეს ნიშნავს გაცნობიერებული აზროვნება, რომ ჩვენ შევძლოთ ფიზიკურ ქმედებასთან ერთად ჯერ შიგნით შევცვალოთ რაღაცა და მერე გარეთ ვიმოქმედოთ, ან გარეთ ვიმოქმედოთ, დავინახოთ ეს ჩემი ქმედება რას მაჩვენებს, რა ნეგატივს მაჩვენებს ჩემ შიგნით, ის შევცვალო და აი ეს ცვლილებები, ну, ამ შემთხვევაში წონის კორექციაზე ელაპარაკი, ეს ცვლილებები მოხდეს როგორც შინაგანად, ასევე გარეგნულად. დღეს მინდოდა ესეთი ერთი კუთხით დამენახებინა თქვენთვის წონის კლების ფონზე, წონის კორექციის ფონზე, მაგალითზე, კვების და მოძრაობის და აზროვნების კულტურის მნიშვნელობა, თუმცა ეს აზროვნების კულტურა, ანუ გაცნობიერებულობა, ზაროტექნიკების, ზარტექნოლოგიების გამოყენება, რაც გვაძლევს აი ამ გაცნობიერებულობას და ტრანსფორმაციები ნეგატივისა ვ პოზიტივში, ჩვენი ნეგატიური გრძნობების, ფიქრების, ქცევების და მდგომარეობების, აი ეს არის კულტურა, როცა ადამიანი თავის თავზე იღებს პასუხისგებლობას საკუთარ არსებობაზე, საკუთარ ცხოვრებაზე, საკუთარ შინაგან და გარეგან ცხოვრებაზე, ფიზიკურ ცხოვრებაზე და მოგახსენებთ, რომ ფიზიკური რეალობა არის ჩვენი შინაგანი რეალობის, რაც უკვე შიგნით მოხდა, ამის მატერიალიზაცია. აი ამის კულტურული მართვა, ცოდნით და უნარებით მართვა არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ თქვენთვის ეს საინტერესოა, შემიძლია დაგეხმაროთ აი კულტურის ამ სახის გამოვლენაში, გაცნობიერებულობაში და გაცნობიერებით უკეთ გაგებაში საკუთარი თავისა, საკუთარსავე ცხოვრებაში. ვიყო ზაროლოგი, ეს არნიშნავს ვიყო უნაკლო ამაზე, ამ საკითხში და კერძო ჭარბწონაზე მე თვითონ მუშაობ საკუთარ თავზე. ამის შესახებ ნახე აზროვნების კულტურაზე მეც ცოტა ხნის წინ გავიგე და ამ კუთხით ცოტა ხნის წინ შევხედე და გავიაზრე და გავაცნობიერე ამის მნიშვნელობა და ამიტომ გიზიარებთ ამას. ეს სამუშაო პროცესშია, ვნახოთ რა შედეგებს მივიღებთ და თქვენთვისაც თუ ეს საინტერესოა, შემიძლია დაგეხმაროთ, მომართეთ, ჩემი რეკვიზიტები არის, იქნება ეკრანზე. დღეს ვიცადე თქვენთვის სასარგებლო ყოფილიყავი ამ საკითხში, მომავალშიც მნიშვნელოვან საკითხების შესახებ ვისაუბრებთ. მადლობა ყურადღებისთვის.